30-ი პირდაპირ ეთერში ბრუნდება 7 დღე არჩევნებამდე წინა საარჩევნო გარემოს შეფასება პოლიტიკური პარტიების სტრატეგია გზავნილები ამომრჩევლს და მოლოდინი 30-ის შეკითხვებს. მანანა ნაჭყებია ბურჭულაძე სახელმწიფო ხალხისთვის, ლევან სამუშე თავისუფალი დემოკრატები, დიმიტრი ლორთქიფანიძე ბურჯანაძე დემოკრატიული მოძრაობა, ეროვნული ფორუმი შორენა ბუხრაშვილი და ქართული ოცნება ლევან გოგიჩაიშვილი უპასუხებენ. მოგესალმები, ძალიან დიდი მადლობა რომ დაგვითმეთ დრო. ყოველთვის თავდაპირველად კითხოთ პირველი შეკითხვა, გაბატონო შორენა, რა თქმა უნდა თქვენი დავიწყებ. არჩევნებამდე ერთი კვირაა დარჩენილი, გამოქვეყნდა ორი სოციოლოგიური კვლევის შედეგები. ერთი ეს არის, რომელიც ჩატარდა, ეს არის იმედის დაკვეთით, მეორე წარმოადგენს მედია ჰოლდინგ პალიტრაში შემავალი ინტერნეტ გამოცემების გამოკითხვის შედეგები. მე შემიძლია გაგაცნოთ თქვენი პარტიის პროცენტები. ეროვნული ფორუმი ამ ჩამონათვალში იმედის კვლევას რაც შეეხება, ქალბატონო შორენა, ზოგადად არ არის, რაც შეეხება პალიტრას, აქ ეროვნული ფორუმი არის, ახლავე გეტყვით, დიდი ბოდიში რომ მიწევს ზებნე 1.15%, 8 სექტემბრის ჩატარებული გამოკითხვის შედეგად 1.27%. ასეთი არის საბოლოო შედეგი. აი ამ მონაცემების მიხედვით, ან თქვენი შიდა პარტიული კვლევები თუ გაქვთ იმის მიხედვით, რა შანსი გაქვთ რომ მოხვდეთ პარლამენტში? მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა რომ მომიწვიეთ გადაცემაში. მოკლედ გამოკვლევებზე ვსაუბრობთ, რომელიც ტარდება ინტერნეტ სივრცეში და ვარქმევთ სოციოლოგიურ კვლევებს. სოციოლოგია არის მეცნიერება, რომელიც დაფუძნებულია არამხოლოდ იმედს, რაც შეეხება, ეს არ არის ინტერნეტ გამოკითხვა, ქალბატონო. ერთი წამით, ქალბატონო მაკა, არა მხოლოდ იმას, როგორ აძლევს ადამიანი ხმას, ან რას აფიქსირებს, არამედ მეცნიერების მიხედვით იმ ანკეტას, რომელიც დგება, კითხვებს, რომელიც არის ამ ანკეტაში, აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ეს ისე, როგორც სოციოლოგი, ისე გეუბნებით, მე არ ვიცი კითხვარი, რომელ კითხვარი, რა კითხვარი არის შედგენილი, მით უმეტეს ინტერნეტ გამოცემები, რომელზე შეიძლება მიუწვდებოდეს ადამიანს ხელი, შეიძლება არ მიუწვდებოდეს, არ არის მეცნიერულად დადგენილი კვლევების მიხედვით, თუ რამდენი ადამიანი უნდა გამოიკითხოს, რა კატეგორიის ადამიანები, განათლების ცენზის და ასე შემდეგ. ამიტომ ამ კუთხით არ გავაკეთებ მე არანაირ შეფასებას ამ კვლევებისა, ხოლო რაც შეეხება იმას, რა პროცენტი გვაქვს, რომელ კვლევებზეც თქვენ აქცენტს აკეთებ, მე გეტყვით, რომ სოციოლოგიური გამოკითხვის შედეგებიც და რეალურად არჩევნების შედეგებიც დაიდება იმის შემდეგ, რაც მორჩება 8 ოქტომბრის არჩევნები. აი მაშინ გეტყვით წინასწარ, რომ გვექნება აბსოლუტურად განსხვავებული შედეგი, ვიდრე გაქვთ კვლევები, რომლებიც, ქალბატონო მაკა, სოციოლოგია კვლევა, სოციოლოგიური კვლევა არის ძალიან ძვირად ღირებული სიამოვნება. კვლევა, რომელიც უნდა ჩატარდეს იმ მეცნიერებაზე დაფუძნებით, რომელზეც ჩვენ ახლა ვსაუბრობთ. ამას ჭირდება ძალიან დიდი თანხები. ეროვნულ ფორუმს ფუნდამენტური კვლევა ამ მიმართულებით ნამდვილად არ ჩაუტარებია, თუმცა შემიძლია გითხრათ მოქალაქეების განწყობები წინა საარჩევნოდ, რომლებსაც ვხვდები, რა დამოკიდებულება აქვს ეროვნულ ფორუმთან. თქვენი საუბრიდან გამომდინარე, რასაც ვისმენ, ზოგადად ეროვნული ფორუმი ერთის მხრივ მას არ აქვს იმის რესურსი, ფინანსური რესურსი, რომ ჩაატაროს შიდა პარტიული კვლევები, მეორის მხრივ უნდობლობას უცხადებს იმ კვლევებს, რომელიც ამ დრომდე ჩატარებულა. ქალბატონო მაკა, მე არც უნდობლობას უცხადებ ამ კვლევებს და არც ნდობას არ უცხადებ, იმიტომ რომ მე გეუბნებით, მე არ ვიცი როგორ არის შედგენილი კითხვარი, მე არ ვიცი როგორ არის ბიჯი დაცული ამ კვლევების, რა თქმა უნდა ინტერნეტ გამოკვლევებში ეს არ იქნება. წმინდა სოციოლოგიური თვალსაზრისით ეს ჩემს განხილვას საერთოდ არ საჭიროებს და ვერ განვიხილავ და ვერანაირ ანალიზს ვერ გავაკეთებ ამ კვლევებთან დაკავშირებით. ხოლო რაც შეეხება პარტიულ კვლევას, გითხარით, სოციოლოგიური გამოკვლევა არის ძალიან ძვირადღირებული ფუფუნება და სიამოვნება. მე მაქვს ურთიერთობა და შეხვედრები ადამიანებთან და ვიცი მათი განწყობები წინასწარ. რა შედეგს ელოდებით აი ამ განწყობების მიხედვით, რომ ვიმსჯელოთ? ქალბატონო მაკა, მე ველოდები ძალიან კარგ შედეგს. მე შევედი ამ ბრძოლაში, იმიტომ რომ გავხდე მაჟორიტარ დეპუტატი საბურთალოსი პარლამენტში. ქალბატონო მანანა, საინტერესოა თქვენ რა შედეგს ელოდებით, აქვე ვიტყვი, ანუ ბლოკი სახელმწიფო ხალხისთვის 2.1%, ეს არის იმედის კვლევის მიხედვით, და რაც შეეხება უკვე პალიტრას, აქ სახელმწიფო ხალხისთვის აქვს 3.41%. ფორჯი მოვიშველიოთ, რომელიც ბატონმა დიმიტრიმ შემახსენა, რომ მათაც ჩაატარეს გამოკითხვა. ამ შემთხვევაში 1.1%.
სამწუხაროდ მივესალმები მაყურებელს, რა თქმა უნდა, სამწუხაროდ ბოლო წლებში საქართველოში ასეთი ტიპის სოციოლოგიურ კვლევებმა, ინტერნეტ გამოკითხვებმა რაღაცა ფარსის ხასიათი მიიღო. ინტერნეტ გამოკითხვები მით უმეტეს არცერთ შემთხვევაში რეპრეზენტატული არ არის, იმიტომ რომ უბრალოდ ერთ ადამიანს შეუძლია სხვადასხვა IP მისამართიდან იმდენი ხმა მისცეს, რომ რადიკალურად შეცვალოს, ვთქვათ, რომელიმე მოცემულობა რომელიმე პარტიის და აბსოლუტურად არ შეესაბამებოდეს ეს სინამდვილეს. Imediat რა შეეხება ამ შემთხვევაშიც სამწუხაროდ მე არ ვიცი მართლაც ეს კვლევა ვისი დაკვეთით არის, ვინ შეასრულა, რა კითხვა ადასმული, მაგათ ერთ-ერთი წინა კვლევა მინდა გითხრათ პირდაპირ შეცდომაში შეყვანა იყო ამ მომრჩევლის, იმიტომ რომ კითხვა იყო ასე დასმული, თქვენი აზრით ვინ გაიმარჯვებს არჩევნებში და ბუნებრივი ამ კითხვაზე პასუხი არის რომ მართველი კოალიცია გაიმარჯვებს, მაშინ კოალიცია იყო ჯერ კიდევ მართველი პარტია. ამიტომ გააჩნია როგორ არის დასმული სამწუხაროდ არც დრო და არც საშუალება არ მაქვს და ვერც ვიტყვი რომ ვენდობი, ვერც ვიტყვი რომ არ ვენდობი. როგორც შორენა ბძანა და ჩვენი ყველანი მე მგონი მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები ვართ და დავდივარ ჩვენ სოლქში, ხვდებით მოსახლეობას კარდაკარ, შემიძლია თქვა მოსახლეობის განწყობა ერთი რომელიც არის უტყუ არის. მოსახლეობაში არის საოცრად დიდი ნიჰილიზმი, მოსახლეობაში არის საოცრად დიდი იმედგაცრუება, მოსახლეობაში არ არის პოლიტიკური პარტია რომლის მიმართაც საზოგადოებას დობა აქვს. გასაგებია. ბატონ დიმიტრი, თქვენს პარტიას რაც შეეხება 1.7%, ეს არის იმედის კვლევის შედეგები. Რაც შეეხება პალიტრას, ამ შემთხვევაში 2.87% გვაქვს, 4G ეს აქ არის 13.78%. რა მოლოდინი გაქვთ? დავდეცხედავთ, რომ მნიშვნელოვანი აცდენებია მოლოდინებთან დაკავშირებით. Რა თქმა უნდა, ეს თითოეული კვლევა არის ძალიან სუბიექტური, გამომდინარე იქიდან, რომ ხშირ შემთხვევაში ესათ ის ორგანიზაცია, რომელიც სოციოლოგიურ კვლევებს უკვეთავს, წინასწარ აქვს განზრახულობა იმისა, რომ მიიღოს სასურველი შედეგი და ამას აღწევს კიდეც. მით უმეტეს იმ პირობებში, როდესაც მაგალითად რუსთავი ორის მიერ ჩატარებული კვლევები განახორციელა ორგანიზაცია GFK-მ, რომელმაც თავის მხრივ საველე სამუშაოები დაუკვეთა არც მეტი არც ნაკლები მოქმედი პარლამენტის მოქმედი უმცირესობის წევრის მეუღლეს, ბატონ თარხნიშვილის მეუღლეს გულისხმობ, ალბათ ისიც ამ გვარის მატარებელია, ზუსტად არც ვიცი რა გვარია ეს ქალბატონი. ხო, არა, ჯერ დავიწყოთ ის რითაც დაიწყო საერთოდ მთელი ეს კამპანია. მე მას არ ჩამორჩა, ანუ რუსთავი ორს არ ჩამორჩა იმედი და რაღაცნაირად ენდიაისა და აირაის ეფექტი მივიღეთ რა. ის იწყებდა, ეს ასრულებდა, ახლა რუსთავმა დაიწყო, იმედმა გააგრძელა. რაც ყველაზე მთავარია, ერთ შემთხვევაშიც და მეორე შემთხვევაშიც ნინო ბურჯანაძე დემოკრატიული მოძრაობა არამც თუ ხუთეულებში არ აღმოჩნდა, მე რესპუბლიკელებიც კი დაიმატა რუსთავი ორმა დებატიორებს შორის, მაგრამ არც იმედისთვის და არც ასე ვთქვათ რუსთავი ორისთვის ჩვენ არ აღმოჩნდით ასე ვთქვათ იმ რეიტინგის მატარებელი, რომ ღირსი ვიყოთ ასე ვთქვათ ვითვლებოდეთ რეიტინგულ პოლიტიკურ პარტიად, მაგრამ მინდა დავარწმუნო და თქვენს დაგარწმუნოთ ქალბატონო მაკა. Ჩვენ ერთხელ უკვე გამოვიარეთ ნინო ბურჯანაძე დემოკრატიულმა მოძრაობამ ეს ვითარება, როდესაც 2014 წლის მუნიციპალური არჩევნებამდე ერთი თვით ადრე NDI-ის კვლევების მიერ მიხედვით ჩვენ გვქონდა 1.2% და ჩვენ მივიღეთ 11%. აქვე მე მინდა შემოვიდე ერთი წინადადებით. კი ბატონო, ყველას აქვს უფლება ზომოს და აკეთოს ის დასკვნები, რასაც მას თქვათ ის კვლევის შედეგები აწვდის, ან რაც გარკვეული ესე თქვი სუბიექტური ხედვებით ისინი ახორციელებენ. მაგრამ თუ აღმოჩნდება, რომ პოლიტიკურ პარტიას, რომელსაც ჩვენ უწერ 2%, მაგრამ ის მიიღებს 10%-ით მეც, მაშინ კეთილი უნდა ინებოს კანონმა, ჩემი აზრით, და მე შემოვდივარ აი ამ ინიციატივით იდეის დონეზე და მე კანონთან დაკავშირებით ერთად ვიმჩნევთ ყველამ, რომ მორალური ზიანის ანაზღაურებისთვის აი ამ ორგანიზაციამ უნდა კეთილინებოს და გაიღოს რაღაც გარკვეული მატერიალური სახსრები. იმიტომ რომ როდესაც ჩვენ საზოგადოებას ტვინს ურეცხ, როდესაც ჩვენ საზოგადოებაში ახდენ მანიპულირებას ამ ციფრებით და რეალურად ახდენ საზოგადოებრივი აზრის ფორმირებას სრულიად მცდარი მიმართულებით და ამ დროს დგება სხვა შედეგი, მაშინ მე ისღა დამრჩენია ვთქვა, რომ შენ რომ თავის დროზე კეთილსინდისიერად მომქცეოდი, მე ჩემი შედეგი კიდევ უფრო მეტი იქნებოდა, შესაბამისად კეთილიინებდა და დაჯარიმდი. თქვენ იცით თუ არა, რომ ორგანული კანონი ლევანი და ბატონები დამითანხმებიან და თქვენც ალბათ ქალბატონებო, რომ ორგანული კანონი ზუსტად არ მახსოვს 59 მუხლია თუ არ ვცდები, ვალდებულებას აკისრებს მაუწყებელს, რომელიც ამა თუ იმ ორგანიზაციის მიერ დაკვეთილი კვლევების შედეგებს აქვეყნებს, რომ გადაუმოწმებლობის შემთხვევაში ეს მაუწყებელი ვინც არ უნდა იყოს, ის დაჯარიმდება. თუმცა ჯარიმა იმდენად მცირეა, რომ დამერწმინოთ ახლა რუსთავი ორისა და იმედის დონის მეგა ტელევიზიებისთვის ნამდვილად არ იქნება პრობლემა, რომ 1500 ლარი გადაიხადონ.
Ia zustat estanha, catualistinebuli, jarim și sahit, ima uțreblistine amdec, romelic, kada umuțmebel, sociologii, culevi, ședegeps, kamu akwehneb, sakutari, tele, ecrane, bidan. Taki da gaum diner, sula țarari, gasa cu irirom. Rustaviori, ukvec, iset organizația, culevi, romelic, reputația, tele, Europis, maștabit, gaz. Iraze, dar și să bam izat. Imediat romelici ucvetaus. Iset organizația, ședegeps, romelici cine amde, cu care rustavi ori ițreps. Campania asta, moiculios, misi anatomia, misi reputația, de asemenea, imediat brzola. Dar iertă mai ce verga urcuevia, tra reputație și organizație ucvetaven. Am culeus de bune brivie, ce în gamul divert, victime bi, gamul divert, da zarale bulebi. Partea e bi, organizație bi, drăguț cu lazem tavari. Sazugadoibas, nacari, e hreba, tvalși, da interesebuli, media organizație bi. Mierți armoibului culevi ședegat, romel taucan, ganan concretului politicului damcuetebi. Concretului politicului damcuetebi. Bătă nu leu, însă a interesat când îți moit hot tuara moraluri zianii să ne zhorbă, să-mi șem tuași tu culevi ședegebi, ar da-i întoa 2 octombrie să concretul ședegeb, să-mi ia cu gătă cu timp edis culevi să-mi hedui, tu e îngă, cu tu tavi spăl democrateb. Sami procenti, ra ce heba palitra, să-mi șem tuași, tu e ni, ma ce ne beliari, să-o trim te elir, va mi este, procenti, ra ce heba 4G, să-i cu internet, gamu, cât hop, altri să-mi zgauset, am șem tuași, tu e ni monacemi. Iaris, orim te-l urmăți, hrame iese de procente. Dacă mi-e să nu-i mai curebels, nu pierd și racele, bă, unde are nici nostrom. Tavari culeva e cneva, roa octombers, dar roa octombers, roa octombrie, ședege pe coacioneps, romeli culevitii organizația e comartal, dar romeli culevitii organizația e co. Tuani am șemt cu vașii magram. Ne șemiz li-a ghitrat romeu, ar majoritar obis candidate de tidu bis meteo smete olkși, nu, sahe si de-am dat screbuli, tidu digomi, tigmis masivi, tidu be, patara digomi. Titkmiz gola ojaxhi var namqopi, 12 metia saarchino kampaniyas vatsarmoebda, pirdapir shemizlia gitkhrat rom es kulevebi atsdenilia, chven partias san mimartebashi saertot atsdenilia realobas. Shida kulevis shedegi tu shegi. Unebrevi aris shida kulevebi, chven vatsarmoebt am shemtkhovashi ar arsebobs gamokitkhovi, magra me ver gavasaojaroebam shida kulevebs, sakidan gamodinare getqvit rom არჩევნებზე, არჩევნების შემდეგ, ჩვენ შეგვიძლია ბარიერის გადალახვის რესურსი, პრობლემა ჩვენ არ გაგვაჩნია და ძალიან დიდად, ანუ ორჯერ და სამჯერ მეტ დავაფიქსირებ, შეიძლება ითქვას, ვიდრე ეს არის 5%-იანი ბარიერი და მას ჩვენი ამომრჩეველი და ქართული საზოგადოება მალე დაინახავს და ეს მოხდება დაახლოებით 1 კვირაში 8 დღეში და ჩვენ შეგვიძლია შემდეგ გავმართოთ და მე სიამოვნებით თუ მომიწვეთ მოვალ და შემდეგ შემიძლია აი ფურცელში გამართულად გელაპარაკოთ რომ ეს უკვე cu 9 octombrie. Cu 9 octombrie, și am zis că ძალიან moralul zian, meu picroprom, moralul zian, și am zis că canon de blob, pentru că au acces, dar cu laze didi zian, tu ești în companie, ești mi-a trebuit, de sat, mi si colegul e kneba, arasando da utruari are kneba, am șunt cuva și mă gândesc să ne batruiesc bazar, igana, ghef, sau cola pe zda bazar, ze, ești motamașe, ceai zile, pa, pierd, pierd, cuatro, mle, bici, arasando colegul, zda de bine, dacă ne gândim din are, mi si sando, ba, uzgautul de bani, შეიძლება ითქვას და აქედან გამომდინარე, მისი კოლეგების მიმართ სანდოება შემდგომში იქნება საეჭვო და ბუნებრივია, არც ერთ კომპანიას არ უნდა სურდეს. თუმცა ისეთ იგივე საეჭვო კომპანიებზე საუბრობთ და საუბრობთ იმაზე, რომ თუ აცდენა მოხდა ამ კომპანიებს აღარ დაუკვეთავს არავინ, თქვა სოციოლოგიურ კვლევებს, მაგალითად GfK-ს შეგვიძლია გავიხსენოთ, რომელმაც 2012 წელს თუ სწორად მახსოვს საზოგადოებრივ მაუწყებელმა დაუკვეთა მას კვლევა და საკმაოდ სერიოზულ მნიშვნელოვანი აცდენა იყო. ზუსტად ამაზე საუბარი, მე არც ერთ კონკრეტულ კომპანიას არ ვეხები ამ შემთხვევაში. Da, sazom ikneba, kidev da kidev laparakob ro oktobris archevnebi da titon sazogadoeba, titon ganzjis, romeli kuleva iqos sori da romeli ar iqos sori. Akha rat shekheba titon mimdinare protsesebs am kulevtan dakavshirebit. Ro shevekhot internet gamokitkhos, srulad vetankhvebi kalbaton mananas, ak shesadzlebeli ertma adamianma tundas ertma amorchevelma 100 jer mitses khma da 200 jer mitses khma, tundas tken dami didi pativisemo da tken televiziisadmet didi pativisemo, rodesats mimdinareobs gamokitkhvebi da ushvat zarebit, shesadzlebeli ertma adamianma da ushvat 100 jer 200 jer 300 jer darekos, kho es ar arelevantoria am shemtkhovashi da sotsiologiuri kulevis ara me mesmis zustad sotsiologiuri kulevasan dakav ara sotsiologiuri kuleva rodesats internetis internet monatsemebi moqavt es shesadzlebeli erti ip misamartidan adamianma ara ertkhil mitses khma akidan gaumdi internet gamokitkhvidan dakavshirebit ras shekheba ხოლო თვითონ კულევის შედეგები ზოგადად იმდენად სახელგატეხილია საქართველოში წინარე გამოცდილებიდან გამომდინარე არ ამგონია რომ ეს
amurcheuze ძალიან დიდი ზეგავლენა იქონიეს, ვინაიდან amurcheuze უკვე ბუნებრივად აქვს ამაზე იმუნიტეტი თამაზე. თუმცა იგი პალიტრასთან დაკავშირებით აქვე უნდა ითქვას ისიც, რომ მათ გააკეთეს განცხადება, მათ განაცხადეს, რომ დაახლოებით სულ 2 საათის განმავლობაში მიმდინარეობდა ეს გამოკითხვა, ეს მოხდა 8 და 28 სექტემბერს და არგუმენტი იყო სწორედ ის, რომ აქტივს არ მიეცა დიდი რაოდენობით ხმები ამა თუ იმ კონკრეტული პარტიის. შესაძლებელი ერთ პოლიტიკურ ორგანიზაციამ შესაძლებელია. ორგანიზაცია საერთოდ არ არის ჩამოთვლილი. ისეთი შემიძლია გაგიკეთოთ ანკეტა, რომ GDS-ი საერთოდ ტელესივრცეში არ ჩანდეს. რამდენი ადამიანიც კიდად გამოკავშირებით? შესაბამისად ინფორმირებულები ვართ. ბატონო ლევან, გაქვს თუ არა გადალახვის იმედი? აქვე სიმბოლურად 41.15% ქართულ ოცნებას, ეს არის პალიტრის კვლევის მიხედვით. 32.7% ეს არის უკვე იმედის კვლევა. რაც შეეხება 4G-ს, ქართული ოცნება 53%. მოგესალმებით, მივესალმები ტელემაყურებელს. Რომელი მაჩვენებელი გამართლდება, როგორ ფიქრობთ? ყველა მაჩვენებელი აჩვენებს იმ ფაქტს, რომ ქართული ოცნებას ეყოლება უმრავლესობა პარლამენტში. Ჩვენ მოვიგებთ თითქმის ყველა მაჟორიტარულ ოლქს. შესაბამისად, საბოლოო შედეგს, თქვა, სხვა პარტიები რამდენს მიიღებენ და კონკრეტულად ჩვენი პროცენტობა რამდენად როგორ გაფორმდება ძირითადად ოქმში, ამას თქვა ჩვენებს ჩვენ 8 ოქტომბრის არჩევნები. Და მოსული ადამიანები რა გადაწყვეტილებას მიიღებენ ამასთან დაკავშირებით. შესაბამისად, დაველოდოთ 8 ოქტომბერს, რომელიც იქნება საბოლოო და უტყუარი ეს ოქმი ფაქტი. Და შესაბამისად, ამ შემდეგ ვერ ვლაპარაკოთ სხვა პარტიებმა რა მიიღეს. Რაც შეეხება ქართულ ოცნებას, ჩვენ ვართ დარწმუნებულები, რომ ჩვენ გვეყოლება უმრავლესობა და ჩვენ თითქმის ყველა მაჟორიტარულში გავიმარჯვებთ. Როგორია წინასაარჩევნო გარემო და ეყოლება თუ არა ბატონო ლევან უმრავლესობა ქართულ ოცნებას? ამას ფიქრობენ ამასთან დაკავშირებით ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლები. ამის შესახებ ვისაუბრებთ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ. დაგველოდით. Oțiet da, ეთერში ბრუნდება ჩვენ შეკითხვებს. Მანანა ნაჭყებია, ლევან სამუშია, დიმიტრი ლორთქიფანიძე, შორნა ბუხრაშვილი და ლევან გოგიჩაიშვილი პასუხობენ. Ამჯერად მინდა წინასაარჩევნო გარემოსთან დაკავშირებით ვისაუბროთ. ქალბატონო შორენა, როგორია წინასაარჩევნო გარემო, რომ შევადაროთ ის თუნდაც 2012 წელს და სხვა წინასაარჩევნო გარემოს და ასევე გავიხსენოთ ლევან გოგიჩაიშვილის განცხადება, რომლის მიხედვითაც ქართული ოცნება პარლამენტში მოვა უმრავლესობით. ქალბატონო მაკა, ყველაფერი არის თვლით. Თუ გაიხსენებენ კი ბატონო, თუ გაიხსენებენ წინა თვითმართველობის არჩევნებს კოალიციაში, როდესაც ერთად ვიყავით, რამდენი პროცენტი მიიღო ხმები საქართველოს ოცნებამ და იმას შემდეგ დაშლილ კოალიციის ხმებს თუ გამოაკლებენ, ნუ მოკლედ ჩემი არითმეტიკით ეს ამბავი ასე არ გამოდის და არ ამგონია რომ ქართველი ერის არითმეტიკითაც ეს ამბავი ასე გამოდიოდეს, რომ მართველი პარტია 100 ადამიანით შევიდოდეს, თან ეს წინასწარ იცოდეს, ყველა მაჟორიტარულ ოლქს იღებდეს. მოკლედ ეს იგივე განცხადებებია. ეს იგივე განცხადებებია, რასაც ვისმენდით ჩვენ წლების განმავლობაში და ამ თემასთან დაკავშირებით მე მეტ კომენტარს აღარ გავაკეთე. რაც შეეხება წინასაარჩევნო კამპანიას, მე და ქალბატონი მანანა შესვენების დროს ვსაუბრობდით, ყველაზე კარგად ვიცით ეს მაჟორიტარმა დეპუტატებმა, შეიძლება შტაბში მომუშავე ადამიანებმა, სიაში მყოფმა ადამიანებმა, ეს გარემო არ იცოდნენ ისე კარგად როგორც ჩვენ. ზეწოლის ფაქტები, რა თქმა უნდა, არის გაცილებით ნაკლები და ნამდვილად არ ვიქნები ახლა აკვიატებული ადამიანის პოზიციიდან, რომ ყველაფერი ისია, როგორც იყო და უშოთ 2012 წელს, მაშინ როდესაც აქტიურად ვიყავი ჩართული ამ პროცესში და ხელმძღვანელობდი საბურთაოს რაიონში ერთ-ერთ ძალიან მნიშვნელოვან სეგმენტს არჩევნებისას. Თუმცა რომ გითხრათ, რომ რადიკალურად განსხვავებულია მიდგომები, მიმართულებები, ვიქნები არასწორი. მსგავსია. მსგავსია, მეთოდები არის იგივე, ცოტა ნაკლებად ხისტი, თუმცა ყველა მეთოდი, რომელსაც იყენებდა ნაციონალური მოძრაობა, ელჩის განცხადება უნდა დაგვიხსენო. ზუსტად ამ ეთერში არ მახსოვს სახელი და გვარი, რომელმა ბატონმა უსურვა იანკელის, რომ კი ბატონო, კონდეს ისეთი არჩევნებიო. არ ამგონია იანკელი გვერდიდან. ზუსტად მახსოვს დიმიტრი ლორთქიფანიძე. არა. ზუსტად არ მახსოვს. არა, ბატონი დიმიტრი მგონი არისო. კი ბატონო, კონდეს ბატონკელის ამერიკაში ასეთი არჩევნები, მაგრამ მე მაშინ შეთავაზე
გავაზებას გაუკეთებ კერლის რომ მობრძანდეს ჩემ შტაბში და კონკრეტულად ვეთყვი იმპაქტების შესახებ რომლის შესახებაც ჩემი შტაბის წევრები მაყენებენ საქმის კურსში თუ გნებავთ კონკრეტულად ვისაუბროთ ამ თემებთან დაკავშირებით ვისაუბროთ მაგის პრობლემაც არ არის თუ არა და მე ზოგადად ვაცხადებ რომ მეთოდები არის ზუსტად იგივე ისევის რომ ვისი ოჯახის წევრია პატიმრობაში უნდა იმუშაოს ქართული ოცნების აგიტატორად კოორდინატორად და ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ქალბატონი მაკა ფაქტების გარეშე მე ამას პასუხის მგებლობის მქონე ადამიანი არ იყო და როგორ შეუმსუბუქებენ წნეხს პატიმრობისას და ასე შემდეგ. ყველა მეთოდი უკაც რა შეუმსუბუქებენ პატიმრობის წნეხს. რას ნიშნავს? ჯობია დააკონკრეტოთ რა, იმიტომ თქვენ ისეთ ბრალდებას აყენებთ ზოგადად, რომელიც არის სისხლის სამართლის დანაშაული და ჯობია დააკონკრეტოთ სახელებით, გარგვარებით, ფაქტებით, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია და ყველა არის დაინტერესებული იმაში, რომ ესეთ ფაქტები დავაკონკრეტებ იქ, სადაც იქნება საჭირო ამის დაკონკრეტება. მე იმ ადამიანებს, რომლებიც ახლა სახლში არიან და ტელევიზორს უყურებენ, სწორედ არ შეუქმნი პრობლემას და იქ, სადაც საჭიროა, ეს ფაქტები იქნება დაკონკრეტებული. იქ, სადაც იქნება საჭირო დავაკონკრეტებ ფაქტებს. ქალბატონო, მაგა არ შეუქმნი ადამიანებს პრობლემას, რომელი ადამიანებიც ახლა შედან ტელევიზორთან. ჯანდებულებს გულისხმობთ თუ ვისი გულისხმობთ? არა, ჯანდებულის ოჯახის წევრებს გულისხმობთ და თქვენ ძალიან კარგად იცით, ვის გულისხმობთ 2012 წელს, ვის გულისხმობთ 2010 წელს და ასე შემდეგ. შემილია გითხრათ, რომ ჩემ შეხვედრაზე ადამიანები, როდესაც სურვილს გამოთქვამდნენ, რომ მოსულიყვნენ, იქ იგივე წესით მიდიოდნენ ადამიანები და ეუბნებოდნენ, რომ არ უნდა წახვიდე შორენა ბუხრაშვილის შეხვედრაზე და შენ უნდა წახვიდე ქართული ოცნების მაჟორიტარი კანდიდატის პარალელურად ჩატარებულ შეხვედრაზე. ვისი მხრიდან მოდიოდა? სახელმდებარეობაში მე ამეთერში სახელმწიფოს არ დავასახელებ, მაგრამ თუ დაინტერესებიან შესაბამის სამსახურები აუცილებლად ვეტყვი ამ სახელებს და გვარებს. კი ბატონო. ქალბატონო მანანა, წინასაარჩევნო გარემო როგორია და ლევან გოგიჩაიშვილის განცხადებას რაც შეეხება ამ შეფასებას მინდა გთხოვოთ, რომლის მიხედვითაც ქართული ოცნება უმრავლესობით მოვა პარლამენტში. Ну, сул минимум ლევანის და მართველი პარტიაც უხერხულობას უნდა გძნობდნენ იმის გამო, რომ მაჟორიტარული სისტემა დატოვეს ძალაში. მე არ მიხმარია ეს გამოთქმები მაჟორიტარი დეპუტატების მემართ, რასაც ხმარობდა ბატონი ბიძინა ივანიშვილი და ქართული ოცნება, წურბელები, ფეოდალები, ჩვენ ამას მოვსპოთ, ჩვენ ამას არ დავუშვებთ და საბოლოო ჯამში ვიხილეთ და მართლაც ერთადერთი შანსი რო ქართულმა ოცნებამ უმრავლესობა მოიპოვოს პარლამენტში არის მაჟორიტარი დეპუტატები, ისევე როგორც ნაციონალური მოძრაობის ხელში, ეს იყო ძალიან მძლავრი იარაღი იმისა, რომ უმრავლესობა მოეპოვებინათ. ამიტომ მე მგონი უხერხულობა მაინც უნდა იგრძნოს ადამიანმა, როდესაც ამას ამბობს, 4 წლის განმავლობაში ვერ მოახერხა ქართულმა ოცნებამ და ასეთ შეცდომაში შეიყვანა ქართველი ამომრჩეველი, რომ ის თითქოს გააუქმებდა მაჟორიტარულ სისტემას. დაპირება იყო 2020 წლისთვის და ნუ საბოლოოდ ეს დაპირებაც აბსოლუტურად არა. ამით დავიწყოთ, ანუ სისტემაში აბსოლუტურად არაფერი არ შეცვალა ხელისუფლებამ და მე მინდა გითხრათ, რომ თითქოს წყნარი წინასაარჩევნო კამპანია. სამწუხაროდ არის ძალიან ბევრი ნაღმებით და ძალიან ბევრი როგორ გითხრათ, ძალიან ცუდი თამაშებით, ხანდახან მახსენდება ხოლმე სამეფო კარის თამაშები ან რაღაცა სხვა ისეთი სერიალები, მართლა შემიძლია გულწრფელად გითხრათ, იმიტომ რომ დააკვირდით როგორი მესიჯები მიდის საზოგადოების მისამართით. ჯერ ერთი მოდით თავი დავანებოთ ამ ყველაფერს და ვთქვათ, ვინ აფინანსებს დღეს ქართულ ოცნებას? აბსოლუტურად დამწკრივებული და დაჯარებულია ყველა ის ბიზნესმენი და ყველა ის ფირმა და კომპანია, რომელიც თავის დროზე ნაციონალურ მოძრაობას აფინანსებდა. ხა ძალიან სხვადასხვა გემოვნება უნდა კონდეს ადამიანს, რომ ნაციონალური მოძრაობაც მოგწონდეს და მეორე ქართული ოცნებაც მოგწონდეს, ხო? აბსოლუტურად სხვადასხვა რეჟიმი, მაგრამ ერთი და იგივე ადამიანები განუწყვეტლივ მხოლოდ მართლ პარტიას აფინანსებენ. სამწუხაროდ ეს გასაკვირია თქვენთვის, ანუ იმ ფაქტის გათვალისწინებით, რომ გიორგი გასაკვირია, რომელსაც თქვენ ძალიან კარგად იცნობთ, მივიდა ბიზნესიდან, რამდენიმე ჩემთვის არის ცნობილი იმ პოზიციაზე, რა პოზიციაზეც დღეს იმყოფება და ბიზნესის სტაბილურობის გარანტიაც კი უწოდებს ბიზნეს სექტორი კვირიკაშვილს. ანუ ჩვენ ხედავთ, რომ გიორგი კვირიკაშვილი ამ შემთხვევაში მე ჩემ სიმპათიებს გიორგი კვირიკაშვილის მიმართ დავაფიქსირებ ყოველთვის.
და მართლაც მიმაჩნია რომ გიორგი კვირიკაშვილს სერიოზულად შეეძლო ქვეყანაში ბევრი რამ შეეცვალა, მაგრამ ამ ეტაპზე გიორგი კვირიკაშვილი გავლენას ვერ ახდენს პროცესებზე. ეს ერთმნიშვნელოვნად ცხადია. არ ამას არ ჭირდება, იცით, არც გამადიდებელი შუშა და არც გამოკვლევა. ახლა ბიზნესმენები, რომლებიც აფინანსებდნენ წინასაარჩევნოდ ნაციონალურ მოძრაობას, დღეს რო დააფინანსებს ქართულ ოცნებას, აქ ხო ცხადია რომ ბიზნესს აუბრებს შეგვიძლია. ყველა აბსოლუტურად შეგიძლიათ ამოიღოთ და ნახოთ და შედარება გააკეთოთ ის ხალხია ზუსტად, ვინც აფინანსებდა თავის დროზე ნაციონალურ მოძრაობას. მოდით ამას თავი დავარეთ. ეს არის მესიჯი ნომერანა ძალიან დიდი გოდეში. ეს არის მათი გადაწყვეტილება, მათ ასე სურთო, ამას ვინმე აძალებს და აიძულებს. ისინი ხედავენ რომ დამოუკიდებელი არ არიან. ისინი ხედავენ რომ თავისუფალი არ არიან. შესაძლოა ბიზნესი არ არის თავისუფალი. რა თქმა უნდა არ არის, მაკა, რა თქმა უნდა არ არის ბიზნესი თავისუფალი და ამას საბოლოო წერტილი დაუსვა, საბოლოო ამას წერტილი დაუსვა ბიძინა ივანეს. თქო რა ასეცახით ახლა თავისუფლებას? ცხადია, ბორკილები არავის არ დაუდია, როგორც ნაციონალური მოძრაობა აკეთებდა და შუაღამისას ნოტარიუსებთან არ წაუყვანია და ბიზნესი არ ჩამოურთმევია. ეს ძალიან კარგია და პოზიტიურია, რა თქმა უნდა, მე შემიძლია პოზიტივის დანახვას და ნეგატივის დანახვას, მაგრამ ის რომ ბიზნესი დღეს ისევ ხედავს, რომ თუ ხელისუფლებასთან ახლოს ვერ იქნება, შეიძლება მას პრობლემა შეექნას, ეს ფაქტია და ნუ ახლა ბოლო მაგალითი ყველა მოусმინეთ ბიზნესმენებთან შეხვედრაზე ბიძინა ივანიშვილის განცხადება. პირდაპირ იყო პირდაპირ ხელისუფლებაში მას რუს შემდეგ როდესაც ბიზნესი ქვიანად არიან და არ ექნებათ პრობლემა, მაკა. ძალიან კარგად მიხვდნენ, რა თქმა უნდა, ძალიან კარგად მიხვდნენ, რომ როგორც იქცეოდნენ ნაციონალური მოძრაობის დროს, ისევე უნდა მოიქცნენ ქართული ოცნების დროსაც. და მიიღეს მათ-ამათთან დაკავშირებით ბიძინა ივანიშვილისგან ესეთი მესიჯი, მითითება, როგორც გნებათ გზავნილი, ლევანს არ მოწონს, ვიცი ეს სიტყვები და მეც არ მოწონს, ასეთი გზავნილი, რომ ჩვენ თქვენთვის იმდენი რამე გავაკეთეთ, რომ წესით ახლა თქვენ ჩვენთვისაც უნდა აკეთებდეთ და უნდა საუბრობდეთ იმას, რომ აი ესეთი მაგარი ხელისუფლება ვარ და თქვენ ხო არ გავიწყდებათ, რომ მართლა ვალში ხართ დღევანდელი ხელისუფლების წინაშე. იქ დამთავრდა მითი თავისუფალ ბიზნესზე. კიდევ ერთხელ ვამბობ, ბიზნესი არ უქმნის თავისთავად პრობლემას. არა, არ დავამთავრებ ძალიან. გარდა ამისა, გზავნილი კიდევ ერთი გზავნილი საზოგადოების მიმართ, რომელმაც გამოიწვია აბსოლუტური ნიჰილიზმი, რომ ყველა პარტია, ყველა არის რაღაცა უბედურება, მომსყიდველები, მექთამეები, ფულისთვის არიან, ასე შემდეგ და ეს იწვევს საზოგადოებაში იმხელა დიდი მედგაცრუებას, რომ ზოგადად პოლიტიკა აღმოჩნდა ძალიან ძიმე მდგომარეობაში. ასე რომ აი ამ ფონზე მე ძალიან მიჭირს დღეს შევაფასო ქართული ოცნების მიერ წინასაარჩევნო პერიოდი, რა თქმა უნდა მე ერთმნიშვნელოვნად ვიტყვი, რომ სიხისტით ბუნებრივია, ანუ შედარებაც კი არ შეიძლება, ბატონო, მომსყიდველებზე როდესაც საუბრობთ, ვის გულისხმობთ? ხელისუფლების მხრიდან მომსყიდველებზე? დიახ. Ну, ხა, მე არ ვიცი კონკრეტულად ვინ აკეთებს ამას, მაგრამ კონკრეტულად საუბრობთ, კონკრეტული ფაქტები მაინტერესებს. იცით რა არის? თუნდაც შემდეგ მოიგე ჯიდოს და ვთქვი, გაგიშიფრავთ ერთ ძალიან მარტივ სქემას. მე და ლევანი უპირისპირდებით ჩვენს ოლქში ბიზნესმენს, რომელსაც აქვს საკმაოდ სერიოზული და სოლიდური თანხა, რომელთანაც დაკავშირებულია სერიოზული სკანდალი, იმასთან დაკავშირებით, რომ მან თბილისის ერთ-ერთ ცენტრალურ რაიონში გაჩეხა ხეები და დაიწყო მშენებლობა, ხო? ბუნებრივია, ახლა ასე ნებართვებს, მშენებლობის ნებართვებს არ იძლევიან. ეს ადამიანი დღეს არის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი და მე და ლევან სამუშიას თუ ყავს 2-3 დაფინანსებული აგიტატორი და ისიც ალბათ არა, მას ეყოლება 253 თუენდომება და მინიმუმ 253 ადამიანი იმის გამო ის უხდის ხელფას, მისცემს ხმას. ეს არის ის სქემა, კიდევ ერთხელ ამბობ, ლევან, ირონიულად ნოგეღიმება. ეს არის ის სქემა, რასაც ემსახურებოდა და რასაც აკეთებდა ნაციონალური მოძრაობა. ერთ-ერთზე გადმოიტანეს და ეხლა ნუ რა ვიცი, თუ ვინმე სხვა რამე გაგვიწყდა, გავთხოვთ რა. დიახ. კარგი, ლევან, შენ თუ გაქვს სურვილი საპასუხო განცხადება და ბატონ ლევან წინასაარჩევნო გარემო შეფასება და პრობლემები რა გექნება, ისიც რომ გითხრათ. რა შეეხება ხა წინასაარჩევნო გარემოს? რა ტიპის პრობლემები იქნება? რა შეეხება წინასაარჩევნო გარემოს? მე 2 თვეზე მეტია დაწყებული მაქვს საარჩევნო მარათონში ვარ ჩაბმული და ხვდები ამ ორჩევილს ჩემი ოლქის მასშტაბებში თავიდან ბოლომდე. მე შემიძლია სრული პასუხისმგებლობით განვაცხადო და ობიექტურობა მოითხოვს, რომ პირადად არ ჩემზე და არ ჩემთან დაკავშირებულ პირებთან დაკავშირებით რაიმე ხელისშეშლის ფაქტი არ ყოფილა და მე არც მიგზვნია პირადად ამ მსგავსი რამ, შეიძლება სხვა ოლქში არის და მე ამასთან დაკავშირებით. ხო, არა, ხამატო მარანას აბუსტია. არა, არ თქოს, უბრალოდ ჩემთან დაკავშირებით ხელისშეშლის. შეიძლება კითხვა დასვით, რა მეთოდებია და არის თუ არა. ხაბატონ მაკა, თქვენ შეკითხვა როგორც დასვით, პასუხი მე ის რომ რომელიმე კოორდინატორი შევიდა ვინმესთან ოჯახში და რაღაც უთხრა დანაბარები ან შტაბში დაიბარა
მხარეს მე ეს ხელს ვერ შეხორციელებ ჩემზე ზეცო არა თქვენ ხო შეკითხო არ დაგისვამთ რომ თქვენზე ზეცოლა ხო შეცებ ჩემზე ქალბატონი მაკა ვერც ჩემზე ზეცოლას ვერც ნაციონალური მოძრაობა ახდენდა და ვერც მანამდელი ხელისუფლება ვერ ახდენდა და რა თქმა უნდა ვერც ეს ხელისუფლება ვერ მოახდენს პირადად ჩემზე ვერანაირი ბატონებო გასაგებია რომ ნუ საუბრობთ იმაზე რომ პირადად არც ქვებს გვესვრიან არც ჩემს მომხრეებთან დაკავშირებით რამე ზეწოლის ფაქტი არ ყოფილა. Amas ეს უნდა ითქვას და სამართლებმა მოითხოს, მაგრამ საუბარი იმაზე რომ წინა საარჩევნო გარემო არის სრულიად თავისუფალი, ეს არ იქნება სწორი. Და რატო? Ჩვენ არ უნდა შევხედოთ იმას რომ იმ კუთხით რომ მხოლოდ და მხოლოდ ჩვენზე არ ახდენენ ზეწოლას ან ჩემს მომხრეებზე არ ახდენენ ზეწოლას. Აი რამდენად არის საარჩევნო კოდექსი დახვეწილი მაგალითად. Რამდენად შეცვალა ქართულ მოოცნება ნაციონალური დროის დროინდელი საარჩევნო კოდექსი. ხო ცვლილება არ შესულა რა. Იგივე საარჩევნო კოდექსით გავდივართ 4 წლის განმავლობაში ქართულ მოოცნება ვერ მოახერხა ის რომ საარჩევნო კოდექსი ძლიერულად შეეცვალა და სამართლიანობის განცდა ყოფილიყო საარჩევნო კოდექსთან დაკავშირებით. Თავარი განახორციელა პოლიცია შეიძლება. Თავარი ფაქტი რაც შეიძლება თქვას კიდევ ერთი დადგა 8 ოქტომბერი და ბუნებრივია სამართლებრივი ბრძოლაზე აქვს საუბარი სამართლებრივი ბრძოლა გადაინაცვლებს სასამართლოებში ვისთან მივდივართ სასამართლოში ვინ უნდა განიხილოს ჩვენი საქმეები სასამართლოში მურუსიძემ უნდა განიხილოს დიახი მურუსიძემ უნდა განიხილოს რომელიც დღეს სააპელაციო სასამართლოს ადმინისტრაციულ საქმეთა კოლეგიას ჩაუყენეს სათავეში დიახი ეს ის მურუსიძეა რომელსაც მე და ლევანი ბატონი ლევან გოგიჩაშვილი ერთად ვაპროტესტებდით როდესაც 2012 წლამდე მურუსიძე განაგებდა სასამართლო სისტემას და მურუსიძის მიერ გამოტანილი გადაწყვეტილებები სახელს უტეხავდა ჩვენ ქვეყანას აქ და გამომდინარე მე განცდა იმისა რომ სამართლებრივ ველზე სამართლიანი გადაწყვეტილებები იქნება მიღებული ჯერჯერობით არ გამაჩნია და შეიძლება ერთი რამ თუ მოკლედ შეიძლება დროის წურება ბევრი საუბრეს ცოტა სულ ცოტა აი რა შეეხება თვითონ განცდა საარჩევნო გარემოსთან დაკავშირებით ძალიან დიდი დაძაბულობა შემოაქვს პირდაპირ გეტყვით ქართულ ოცნებას როდესაც ტელეეთერებით პარტიული პირდაპირ პარტიული ოფისებიდან გვესაუბრებიან რომ დაგეგმილია და შესაძლებელია მოხდეს არეულობა სისხლის ზღვა რაღაცა დესტაბილიზაცია შესაძლო დესტაბილიზაცია ამას გასაგებია და ამაზე საუბრო აი ამაზე მინდა უბრალოდ ორი წუთი თქვა ბატონო გასაოცარი ფაქტია შესაძლო დესტაბილიზაციასთან დაკავშირებით აუცილებლად კითხავთ თქვენ თქვენგანს ლევან მოკლე შეფასება და შემდეგ უკვე რეკლამაზე უნდა გავიდეთ ხალბატონო მაგ ამას აფასებს ამომრჩეველი გადაწყვეტილებას ვინ მოიგებს არჩევნებს ამას იღებს ამომრჩეველი შესაბამისად ნებისმიერი სპეკულაცია რომ არჩევნების გარემო არის თქვათ ძალიან ძიმე არის ტყუილი, იმიტომ რომ თვითონ ადამიანმა აქ აღნიშნა რომ მათ არ ეშლებათ ხელი კამპანიის დროს, მათ არავინ არ დაძდევს, შესაბამისად არ იყენებენ წინააღმდეგ რაღაცა მეთოდებს, თქვათ არ იყენებს ხელისუფლება ადმინისტრაციულ რესურსს მათ წინააღმდეგ. ეს იმას ნიშნავს, ეს იმას ნიშნავს. ეს ნიშნავს, რომ არჩევნები მიდის დემოკრატიულად, არჩევნები მიდის თავისუფლად, ადმინისტრაციულ რესურსის გამოყენებით. ისე როგორც არასოდეს საქართველოს ისტორიაში საპარლამენტო არჩევნები ესე მშვიდად არ ჩატარებულა და ჩვენ ყველანი ვარ დაინტერესებული იმისთვის იმისთვის რომ მარტო ერთი გამგეობი და გამოიწოვოთ პროცესები 8 ოქტომბრამდე და ადამიანებს მივცეთ მშვიდად გამოხატვის საშუალება შესაბამისად რა შედეგი დაფიქსირდება ამას გადაწყვეტს ამომრჩეველი და ეს არ არის და ეს არ უნდა იყოს თქვათ პარტიების ნება სრულზე თქვათ მათ რამდენი უნდათ მიიღონ ამომრჩეველი რამდენი მიიღონ ამბობდა ნაციონალური მოძრაობაც აცხადებს ქალბატონი ა ნაციონალური მოძრაობის დროს ჩვენ გვახსოვს ყველა საპარლამენტო არჩევნებზე ყველა არჩევნებზე რა პროცესებს ჰქონდა ადგილი რამდენი სისხლი იყურებოდა ადამიანის, რამდენი თავი იყო გატეხილი, რამდენი პოლიციელი იყო ამაში ჩართული. დღეს ჩვენ აბსოლუტურად სხვა სურათი გვაქვს. ეს არის შვიდობიანი პირველად საქართველოს ისტორიაში, როდესაც საპარლამენტო არჩევნები მიმდინარეობს შვიდად და ყველა ადამიანი იმას აღიარებს, მონაწილეები არჩევნებში, მონაწილეები ადამიანები აღიარებენ, რომ ეს არის შვიდობიანი პროცესი და მათ კამპანიას ხელი არ ეშლება. Ну, სხვა როგორი არჩევნები უნდა იყოს მაშინ? აი რანაირი არჩევნები უნდა იყოს? როდესაც ოპოზიციური პარტიის მაჟორიტარი დეპუტატები ასაუბრობენ, რომ მათ კამპანიაში არ ეშლება, აი სად არის ამ პრობლემა მიხარ? აი ადმინისტრაციის იმაზე გვიპასუხო. ბატონო ლევან, გამგებლის მოადგილე რომ ყველა შეხვედრაზე დაგყვებათ პრობლემა თქვენთვის არ არის. თანამშრომლები, გამგეობის თანამშრომლები რო გამგებიან, სურათები
Nu moicțevit, ise rogorț naționale, biicțeodne, da, ori sami plakati, saka marisia, i mi s-a tu isro Adamianis, snoba doba, ce am smivat, gaizartos, da, ase da diodne, da, ori sam plakat, acraudne. Tunda sam elementarul temidan davitschot, operis pardebivitrua, gașli, tkueni plakat, ebida, schua Adamianep, schua rutove, tadgis plakat, iska, sa aris operis elementarul temidan Cartoli eri razit ois, es aris chemtvis angarich gasatsavi. 8 octombres. 8 octombres Rankelis pozitsia aris. Rankeli, rogorc chans iseti adgilidan akvirdeba archevnob, sadats am situatsiebs ver amchnevs da ver khedas. Reklama da pedabri eterchi randomime tsuchi reklamis shemdeg daubrondebit. Aramed imis Oțiotzdat, iubirea prietenii brundebe, ce înșeacă tot manele nacrebi, Levan Samușia, Dimitri Lordkipanidze, Șorena Buhrașului, Levan Gogicaișului, pasul Hoben, Baton Dimitri, cu impactul brio, vermogeți, caubris, sașolibă de poziții, zdapixirobi, sașolibă, țina sarce nu garemo, stand, dacă și robit mindachit, hot rogoria, țina sarce nu garemo, ratipis probleme, bigek nebat, pirata, cu țina sarce nu campanii, țarmo, bisesta, se mai intereseps, ratom unda mokcet, amom ceul, mahma, concretuat, cu inspartias. Pe Olrexi, accentim, kitroze pasul, sa zicem, colegem, slati saubris. Anasdat Gamaxenda, Erti Nahurad, anecdoti, romelic, odhnucenc, leptanari, kaushirši, mașin, sapšita, kaushir, mașek, nahali, automobili, gazos, da, odhiati, da, tausic, on nebde, terca, ertašoriso, gamopenaze, da, mi martes, kithuit, tavent, tasavul, partnerul, da, expertep, tu, rogor, mosundat, mates, gazos, da, odhiati, razic, mires, pasuhirom, es automobili, traktori, agararis, magram, džergide, automobilom, de, zalian, bevri, uklia. Esme gamaxsenda ikidan gamomdinare rom bunebrevia tu 2012 წლის 1 ოქტომბრის წინა პერიოდ შევადარებთ რაც ჩემი აზრით არ არის შესაძლებელი იმიტომ რომ ის იყო მართლაც ტერორიზმის ხანა ის იყო ხანა როდესაც ჩვენ ქართულმა საზოგადოებამ ბეწვის ხიძე ვიარეთ ყველა მერთად რომ ქვეყანაში არ მომხდარიყო ტოტალური სამოქალაქო დაპირისპირება და მინდა გითხრათ რომ ნინო ბურჯანაძე დემოკრატიული მოძრაობა საარჩევნო სუბიექტი realurat, ჩვენ გაერთიანებული დემოკრატიული მოძრაობა, პოლიტიკური ორგანიზაცია, პირდაპირ და ირიბად მივიღეთ მონაწილეობა იმ საკითხებში, რომ მაქსიმალურად მომხდარიყო მარგიქმედების კოეფიციენტის აწევა. Ქართული ოცნებისთვის და ქართულ ოცნებას ხერხემალში გადაემტრია ნაციონალური მოძრაობა, თუმცა ის პირობები, რომელიც უნდა შესრულებულიყო შემდგომში და რაზეც მე შემდგომში ვისაუბრებთ ალბათ ჩვენ, ნამდვილად არ შესრულებულა, არ შესრულებულა ის პირველი საგარეო პრიორიტეტი, რომელიც ქართული ოცნებისთვის იყო სამეზობლო პოლიტიკის ფარგლებში დეოკუპაციის კონცეფციის შექმნა და რუსეთის ფედერაციასთან პირობების გაუმჯობესება სწორედ ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის კუთხით და მეორე სამართლიანი სამართლებრივი გარემო, რომელიც სულაც არ იწყება მხოლოდ ციხეებიდან, არამედ იწყება საარჩევნო
care mudan, da, im sistemist, le bidan, romelic, aseve, otapire, cartul lui Ocnebis, da, cartul lui Ocnebis, coaliții, zalian, beuri lideri, ora cim și lup, da, im istuist, a vis drozer, om, miehția, legitimuri, mi znebistuist, sarčeno, sistemist, le bastan, da, ca și robit, es armuhta, vermuhta, argan, ce mi s-a zis, ce mi s-a zis, zalian, serozul, da, pire, magram, taurezi, da, zic, mi-a zis, ori si tweet githrat. Ari si sro mega hlavar, tpili si snadzala, da, numer, metramet, sarčeno, olkis, majoritar, deputat, obis candidat, es gahlat, san zunaș. Da, zalian, argat, tu ci rau, ci schal, da, zalian, șuenri, odhedau, imasrom, kwehanaši, romelšic, umceota, sasadilovepsi, umceobistuis, iharjeba, lari de trameti, holu, patim rebze, odhilari, da, im lari de trameti, da, dehex gadam, hteli, trameti, dehexi, diskidev, da, im ertilari, da, sabologiamši, hvela, infrastructurul, jazet, god, harjebis, gatualisine, bit holu, ormuz, da, hutmeti, tetri, rčeba, umceos, kwebistuis, da, kalbatoni, șorin, are sacrebulos, ertirti, seriozul, komisii, stauj, domare, metu, srupam, tkui, albatis, șemisorebs, da, armat, kmevinebs. Zogan upronaklebi rčeba, zogan ide upronaklebi. Mes magaliti ratom uqavs, kolegebis gasagonatsats Sarcem gare, nu mă pot ține tu șebe, cu el să sarcem. Nu mă pot ține tu șebe, cu el să sarcem. Meți în mazi armisa ubrie sa ertu. Casa gebie, mei mist mami, dar un gahat a gebul de caube dure buli, adamien nebit manipulire, bada mati martua, sarcenu mizne bistuis aric, hol twist, zalien aduili nebismeri, heli suple bistuis romelic, ahali seps aset gahat a gebul. Casa gebie, cum vin rat omul da mokce, tam obceva. Ce am da mokce, tam obceva. Ibat on, megava, ke te poricut, cutien, ganshade bas, tu nebas momcem. Sarcinul blocului Nino Burgena, democratul Mozro Bari, eronul cursis, gamtarebeli, politicul Zalar, romasat Gačnijem, Cobri, Zalian, sa interesul sarcinul programa, romlis Ertertun Tauresi, Mhariari, Sarcin, Sagario, politicul prioritetii, da, Čuen Gamudior, tu blocul statusis idei, romlis, realul retari, Jangba, Diahali, economicul Urtierto, Bebistuis, Aseve, Čuen Guac, Zalian sa interesul socialului politica, Guac, demografiului politica, romlis, Hvela, politicul partei, Sarcinul programa și Samsuharu, Dresa, Sararis, Gazereli, Zalian sa interesul concepția Guac, Mțoane, energeticul componentis, Šemusatanat, energo efecturobis gasa umjobis seblat da machoris minda githrat rom kholot sabiudjeto shenobebze ikharjeba tsliurat 200 milioni lari tsarmoidginet energo uzrunqopistvis romlis ganakhevrebis gatvlili da metsnierulad dasabutebuli konceptsia gvak chven shemusatavazebeli chveni sazogadoebistvis zalen zainteresua jandatsvisa da ganatlebis tema romlsa chven absoluturat ganskhovebuli tualit khedavt da minda githrat rom is rats kartuli otsnebistvis qvelaze upro tsarmatebul proyektat ari muazrebuli jandatsvas gulisqob gvak iseti shavi lakebi aghmochenili shignit romels realurat miutitebs rom elituri donis korruptsiastanat sheileba gkondes sistemashi saubari Minda githrat rom saqoltao dazgveba sulats ar aris is saqoltao dazgveba romelis erti shekhedvit chans vinaidan medikamentozuri post saoperatsio mkurnalba realurat ver khortsildeba aghnishnuli dazgvebis kharchze da amave dros minda githrat rom zalian bevri adamiani gnebav dagisakhelebs 176000 adamiani versarbeblobs sabazisso da tko eraginda tro amaze strapat visaubro Rom sabaziso, sa olta o dazgovit, versargeblos, Kerzo klinikebi, saidenac, sadac ikačeba, sabiudžeto sahsrebi. Diahac da interesebulni arian im saqoltao dazgvebis sistemis mušaobit, romelis dresac mokmedebs. Aes mi doda. Amas qvelapers aghmupkhrit. Ra tkmaunda, amas qvelapers aghmupkhrit, imito ro chven realurat vart klianat ganskhovebulebi am. 20 წამი თუ შეიძლება. გადავაცილეთ ყველანაირ პროცესს. ძალიან რთულია 20 წამში ჩაატიო სათქმელი, თუმცა მოუწოდებ მე მთელ ერს საქართველოსში მცხოვრებ ყველა ადამიანს, რომ დაუჭიროს ეროვნულ ფორუმს მხარი, ვინაიდან და რადგანაც ეროვნულმა ფორუმმა საქართველოს შესთავაზა პროგრამა, რომელიც არის რეალურად ქვეყნის განვითარების პროგრამა და არა თვითონ მხოლოდ პარტიის პროგრამა. Ჩვენი აქცენტი არის დასმული იმაზე, რომ ქვეყანას უნდა ქონდეს აუცილებლად როლი
სოფლიოში, რომელიც დღეს არის რეალურად. საქართველოს როლი არ აქვს. ერთი წამით, ქალბატონ მაკა. Და ყველაზე მნიშვნელოვანი, ჩვენ უნდა შევცვალოთ სტრუქტურა ხელისუფლებისა, ვინაიდან და რადგანაც დღეს ის ჭამს თავის თავს. Მე ძალიან მოკლედ ვიტყვი. Დღეს არის სიტუაცია, როდესაც ქართულ ოცნებას უნდა რომ დარჩეს თვითონ და ნაციონალური მოძრაობა. Მე მინდა ჩვენს მოსახლეობას უთხრა, თუ ეს მართლა ასე მოხდა, თუ მართლა შუა გაკრიფა ისევ ბიძინა ივანიშვილმა, ჩვენ მომდევნო 4 წელი გვექნება პარლამენტი, სადაც ერთი მხარე მეორეს დაადანაშაულებს, 9 წელი ხალხს აწამებდი, ხოლო მეორე ეტყვის რომ უნიათო და არაფერი ჩვენი ოჯახებისთვის არ შეიცვლება. Ამიტომ 9 ოქტომბერს უნდა. რა თქმა უნდა, ამიტომ მოიყვანეთ სხვა პოლიტიკური ძალები პარლამენტში და რეალურად მივიღოთ მრავალპარტიული ბატონი. Mă pierd atât, mi-a dat gîtrat rău, era nevoie de a vedea cum e batorul de vânt rău, majoritatea și gai marjove, namas, mi-a dat vânt gîtrat pierd atât rău, octombers, holora ce e heba. Ratăm tavi supali democrat. Tia, tavi supali democrat e bida, pierd atât ce am smagalit de zdaum, gîtrat batorul de vânt za sertot cartul lots nebaz, a zogada tavi supali democrat, tu ratăm una da ucir, un cartul lots, ara cartul lots nebaz, da ara naționalul moț robaz, una da ucir, un hari tavi supali democrat, axa u bariaris, programa zero, romelit ce mi-i zlia, ca ce nu, romelit țaris, țarian seriozului program, romelit țaris, profesionale bisim. Mir, namușevari, dar seriozul doneze țardgenii, ce nu am omșevlis mimar, dacă ne gândim din are, mă uțo de cartul la omșevlis from Dauci, om care tavi supal democrate, și mă hazon, o zdaș cu direcții cneba garantia, pierul și uketesi schorobi, uketesi economicist, adamiani suplebe bis datu za samartiani care musi cu canași, da im sa mahinji sa arcenu, canon de blobi, și spus, racens cu canași ar se văd trei comari. Levan, țarien mucole, țarien tro. Ratom cartul iot sneba, ratom unde dau ținem chiar cartul iot sneba, asta da gem știu. Trebuie să ați să colegi mai la pară, că cartul mai iot sneba, mesu că găgeta. Și să bem misa, cei mama vali o trăiți lizgan malu băși, cei ni programi, cei zalian zilieri programi, tu apiră, tu promitis găgete băs, sicneba ganat leba, sicneba economica, sicneba infrastructura, tu martul obis reformis cu trăit. Și să bem misa, cartul iot sneba gamod zalian zilieri gundit, cartul iot sneba sax gamod stileba, ta cartul iot sneba sax realuri programa. Concretul bugetze da puznebuli, da concretul economicul zgaze da puznebuli program. Gmadlobt 20-30 dati sheketkhobs. Manane najqebia Levan Samushia, Dmitri Lortkipanidze, Shorna Bukhrashvili da Levan Gogichayishvili pasukhobnen aseti 30 septembris 20-30 qovel dghe. 24 saatis ganmavlobashi reportajebis da dghis qvela siakhvis nakhvis sashvaleba gakts ainformatsio saagento 20-30 gvardze 20-30 certili news. Me Makatsintsadze var Orshabatamdegem shtobebits droebit.